Telekompanya sezonu წარმოგიდგენთ. Mitebi da realoba. Namdvili da qalbi ambebi. Qovel kviras 19 saatida. Jurnalisti Beso Chubinidze. Saavtoro gadatsemit Stalin. Საღამოშუდობისაც ძვირფასო ტელემაყურებლებო. Ეს ტელეკომპანია სეზონია გადაცემით სტალინი. Ფიქრობ რომ ამ გადაცემის არსებობის მანძილზე ეს კონკრეტული გადაცემა ყველაზე საინტერესო უნდა გამოვიდეს. რატომ? Ალბათ იმიტომ რომ საქმე ეხება სტალინის და ქართველთა საამაყო ადამიანის წმინდანის ექვთიმე თაყაიშვილის ურთიერთობას. Ratom, რა საქმეზე, რისთვის და რა არის მათ ურთიერთობაში ის დიდი დამაგული სიმართლე, ამას სწორედ დღევანდელ გადაცემაში გაიგებთ. Დღეს მე ორი სტუმარი მეყოლება. Ერთი ბატონი ვალერი სუხიშვილი და მეორე ბატონი გრიშა ონიანი და ჩემ და გასაკვირად თითქოს ერთმანეთისგან რადიკალურად განსხვავებული მოსაზრებებით, მაგრამ მაყურებლისთვის ძალიან საინტერესო განსხვავებულობით. Პირველ ბლოკში მე მოგასმენთ ბატონი ვალერის შეხედულებებს ექვთიმე თაყაიშვილისა და სტალინის ურთიერთობის შესახებ. Სტალინის როლი საქართველოს მენშევიკური მთავრობის მიერ 1921 წელს გაზიდული განძის შესახებ. Და ასევე მე ვეცდები წარმოგიდგინოთ ბატონი გრიშა ონიანის წიგნიდან ამონარიდები. Ჩვენ ვესტუმრეთ გადაღების ჯგუფი ბატონ გრიშა ონიანს და ძალიან საინტერესო მოსაზრებები მოვისმინეთ მისგან. Და იმას ვამბობდი, წარმოგიდგინოთ მისი წიგნიდან ძალიან საინტერესო ფაქტები სტალინის როლი ექვთიმე თაყაიშვილის საქართველოში ჩამოსვლის შემდეგ არსებობაზე, ცხოვრებაზე და მოღვაწეობაზე. Მინდა გითხრათ, რომ მსგავსი ტიპის გადაცემის მომზადება პირველად ჩემთვის როგორც ჟურნალისტისთვის საკმაოდ საინტერესო აღმოჩნდა, იმიტომ რომ ვეხებით თემებს, რომელიც თურმე დღემდე ბევრ საქმეში ტაბუდადებულად ითვლება. Რა იცის საზოგადოებამ და რა არის ჭეშმარიტება, ამას ისტორია განსაზღვრავს და ამ გადაცემით სავარაუდოდ ჩვენც ამ ისტორიის ნაწილი გავხდებით, იმიტომ რომ ორი რადიკალურად განსხვავებული მოსაზრების წარმოჩენა მოგვიწევს თქვენთვის. ფაქტები ეს არის. დასკვნების გაკეთება თქვენთვის მოგვინდია. ეს გადაცემა სტალინია. Მე ჟურნალისტი ბესო ჩუბინიძე ვარ, ტელეკომპანია სეზონსა. Ну, ახლა ესეთი თემა არის და ცოტა ყოველ სიტყვას მნიშვნელობა აქვს. Უნდა რეალური იყოს და უნდა ვეყრდნობოდეთ ისტორიულ ფაქტებს. Და სხვანაირად ყურმოკრულ და გაგონეზი და განსაკუთრებით უკანასკნელ წლებში ხრუშოვის გამო, ხრუშოვის ანტისტალინური პროპაგანდის გამო ბევრი ცილასები წავიდა. ისტორია გაყალბდა ფაქტიურად, მაგრამ სინამდვილე დარჩა, ჩანაწერები, არქივები დარჩა და მე მხოლოდ საარქივო მასალებზე დაყრდნობით შემიძლია თქვა, რომ ექვთიმე იყო უდიდესი მეცნიერი, ჯერ კიდევ საქართველოს დამოუკიდებლობამდე ტაო-კლარჯეთიდან მოყოლებული ექსპედიციები, რამე ისტორიული კვლევები, უზარმაზარი შრომა აქვს ჩატარებული ეს ექვთიმე. Da იცოდა რა ნოე ჟორდანია ექვთიმეს დიდი ავტორიტეტი. Როცა მოვიდნენ მთავრობაში, ესენი იყვნენ სოციალ-დემოკრატები, ეკლესიის მიმართ მაინც და მაინც როგორც კომუნისტები დიდი სიმპათიით არ განიწყობოდნენ და დაავალა ექვთიმეს რომ პროექტი მოემზადებინა, რომ საეკლესიო განძეულობა სახელმწიფო საკუთრებაში გადასულიყო და საეკლესიო მიწებიც სახელმწიფო საკუთრებაში. Რა თქმა უნდა, ექვთიმე ახლა კულტურული კაცი იყო, პატიოსანი კაცი იყო, აქ ვერაფერს ვერ ხედავდა ცუცსა და
მართავრობა მიიღო დადგენილება. Და ამან გამოიწვია ეკლესიის მესვეურთა აღშფოთება. Მაშინ ლეონიდე იყო პატრიარქი, საქართველოს პატრიარქი, სხვათაშორის ავტოკეფალია 1918 წელს ისევ აღდგა, რომელიც რუსეთმა გააუქმა 1801 წელში. Და მერე ლენინმა ისევ გააუქმა ეს ავტოკეფალია. Თუმცა სტალინმა 1939 წელს ისევ აღადგინა ავტოკეფალია. ამაზე შემდეგ გეტყვით მაგის შესახებ. Და აღშფოთება გამოიწვია და ლეონიდესა და ფილიპე მახარაძე შორის სერიოზული დაპირისპირება მოხდა. მოხდა ისე, რომ როცა უკვე რუსეთმა შემოსვლა დაიწყო და საშიშროება შეიქმნა, ამ განზეულობას თავი მოუყარეს ჯერ ქუთაისში და შემდეგ ჩაიტანეს ბათუმში, რათა გაეტანათ საზღვარგარეთ. Ну, ექვთიმე მეთვალყურე ექვთიმე გამოყვეს. Მაგრამ სამწუხაროდ აქაც უღალატეს ექვთიმეს. ისარგებლეს ექვთიმეს პატიოსნები და იმით და ეს განზეულობა ჩატვირთეს სამხედრო გემში. სამხედრო გემზე სამოქალაქო პირის დაშვება არ შეიძლებოდა. ექვთიმე არ დაუშვეს. თანაც ვადაზე ადრე გავიდე ეს გემი. ეს გემი წავიდა და სტამბოლში გაჩერდა. Თან გაიყვა საფრანგეთის ელჩი. Ეხლა სტამბოლში ესენი რამოდელიმე 150-მდე კონტეინერი იყო, რამოდელიმე ტომარა და ასე და გადაიტანეს, გადმოეტეს ძვირფასეო, რა იცი ვინ რა წაიღო, როგორ წაიღო, პატრონა არ იყო და ექვთიმემს გულმა არ მოუთმენა და მაინც სტამბოლში ჩავიდა. სტამბოლში ეს ტვირთი გადაიტვირთა სამოქალაქო გემზე და ჩავიდნენ მარსელში. მარსელში ეს გადმოტვირთეს პორტში და იქ ერთ-ერთ მუზეუმში დაალაგეს კარიდორში, უარეტეოდა. იმდელად ბევრი იყო ეს განზეულობა, რომ ექვთიმეს მერე ცოტა ხანს ჩამოაშორეს, რა თქმა უნდა, იმ განზრახვით, რომ ექვთიმე ამის უფლებას არ აძლევდა. პატიოსანი კაცი იყო. თვითონ ღარიბად ცხოვრობდა, უჭირდა ცხოვრება და ერთი გრამი ოქრო არ მიეთვისა. მაშინ როცა მეშევიკური მთავრობის სხვა წევრებმა ძალიან ბევრი ისარგებლეს ამით. აბა იმიტომ გაიტანეს, დიდი არ იცოდნენ, რომ ჯერ ეს ერთი თვე იარა გემა ზღვაში, ამღელვარე პირობებში არ იყო გარანტია, რომ ეს გემი არ ჩაძირულიყო. და იყო მოსალოდნელი, რომ ეს განძი მთლიანად სამუდამო დაკარგულიყო. ჯერ კიდე 22 წელში, როცა სტალინი გენერალური მდივანი გახდა, დაიწყო ამ განძის მოძიება. და ექვთიმესთან გაგზავნა დესპანი მოსალაპარაკებლად. დიახ, ექვთიმეს გაეხარდა ეს ამბავი. ძალიან სასიამოვნოა, მე მინდაო, რომ როგორმე ეს განძი გადახდე, გადარჩესო და საქართველოში დაბრუნდესო. მაგრამ სიტუაცია ისეთიაო, თუ ეს გახმიანდაო, საფრანგეთის მთავრობას უწაგვართმევს ამასო. არ ქონდა გარანტირებული შენახვის ისა დოკუმენტი. არადა ეს ოქროულობა და ძვირფასეულობა ისე წაიღეს, არავითარი ოქმი, არავითარი აქტი, არავითარი აღრიცხვის, არავითარი დოკუმენტი არ არსებობდა. დღესაც არ არსებობს ეს დოკუმენტი. რა წაიღეს, რა დაიკარგა, ის კი ტომრების რაოდენობა იციან, ხოლო შიგრაელაგა, როგორელაგა, რაღირებულებისა, ეს არავინ არ იცის. ექვთიმე ასევე, რა თქმა უნდა, განაწყვეტებულიყო და ერთხანს მიანება თავი კიდე ჩამოაშორეს, სპეციალურად შეუქმნეს პირობები. მოხდა ისე, რომ შეჩერდა ეს ამბავი მის გამო, რომ საშიშროება ექნებოდა, მაგრამ სტალინს არ შეუჩერებია, ყურადღების იყო ამ განზეულობის მიმართ და ექვთიმეს დიდ პატივს აცემდა, როგორც პატიოსან კაცს და ურთიერთობები რაღაც წყაროებით ჰქონდათ ერთმანეთთან. ამიტომ იყო, რომ მხოლოდ და მხოლოდ ექვთიმეს ენდო სტალინი ამ განძის ჩამოტანაზე. და როცა ომი მთავრდებოდა,
Stalin suna şehvedro da 44 წელში თუ არ ვთები De Gaulle. Და De Gaulle-მა იქ იკითხა რომ ბელა ცრითი მოუგო გულიო. Stalin-ს ახლა უზარმაზარი ავტორიტეტი ჰქონდა და რითვასია მონო და მიიღო ინფორმაცია რომ საქართველოს განძეული ინახებოდა და ეს განძეული 34 წელში იმის გამო რომ ვეღარ გადაიხადეს. Kira, şenahvis kira, საფრანგეთის მთავრობამ კონფისკაცია გაუკეთა. Და საქართველოს დროებითი მთავრობაც უკანონოდ გამოაცხადა. Ისე რომ 34 წლის შემდეგ საქართველოს მეშევიკური მთავრობა აღარ არსებობდა ოფიციალურად. De Gaulle ჩამოვიდა, Stalin-მა რა თქმა უნდა ჩამოუგდოს და De Gaulle-ს გაეხარდა. Და De Gaulle-ს უკვე გამზადებული ჩატვირთული ჰქონდა ეს განძეულობა რამე და Stalin-ს გაეხარდა. Stalin-მა დავალება მისცა ჩვენ საელჩოს გვარები აღარ მახსოვს კარგად ორი თვითფრინავით წამოვიდა, ერთ თვითფრინავში განძეულობა ჩაიტვირთა და ერთი თექვთიმე ჩამოიყვანა და ექვთიმესთან რო ჩავიდნენ თანსაცმელი არ ახლდა. Stalin-მა ამის თადარიგი დაიჭირა და ზომა რა ზომას ჰქონდა სულ ყველაფერი ყველაფერი ყოხტად გამოაწყეს ექვთიმე და ჩამოფრინდა თვითფრინავით და თბილისის აეროპორტში რო დაეშვა და კიბეზე რო ჩამოვიდა დაემხო და მიწას კოცნი და ექვთიმე რა ნუ ექვთიმე დიდი პატივით მოათავსეს უნივერსიტეტში პროფესორად მიიღეს სამსახური მიიცეს ბინა მიიცეს ყველა პირობები შეუქმნეს და გარდა ამისა საქმე იმაშია რომ სტალინი ამითი არ დაკმაყოფილებულა ჯერ კიდევ გასაბჭოების როცა გენერალ დივანი გახდა დაიწყო მოძიება ქართული ეკლესიებიდან რუსეთის ეკლესიებში გატანილი განძის მოძიება დაიწყო და ძალიან ბევრი სპეციალური კომისია გამოყო აი ამირანაშვილი იყო შალვა ამირანაშვილი პროფესორი ახალგაზრდა პროფესორი და იმას უთხრა შეხვალ ყველა ეკლესიაში თუ მე უარს გეტყვის მის აღწერილობაზე მე დამირეკე და სამთავრობო არქივში შევიდა და ამ ამირანაშვილს უარი უთხრეს რომ ეხლა მაგის დრო არ აგოქო 5 წლის შემდეგ მოდიო არა და ძირითადი განძეულობა თურმე იქ იყო ქართული განძები და სტალინმა როცა ეს დავალება მისცა ტელეფონი ამოიღო ბლოკნოტი და ტელეფონზე დაწერა და მისცა აი ამ ტელეფონზე დამირეკეო და ამ მუზეუმის დირექტორმა რომ უარი უთხრა ისევ ტელეფონზე შეიძლება დავრეკოო და აიღო ხურმი და იოსებ ბესარიონოვიჩო არ მაძლევენო იმასო და კარგიო დაუკიდა ყურმელი და მეორე ტელეფონზე დაირეკა. აიღო ყურმელი დირექტორმა და დიახ დაბნეულმა არის სამხანაგო სტალინი, არის სამხანაგო სტალინი ახანაბო და მოკრეთ იმავე დღისით კონტეინერები რამე ყველაფერი სასრაფოდ ჩაალაგეს, ჩააწყვეს და თბილისისკენ აიღო გეზი. და რამოდენიმეჯერ უფრო მეტი განძი ჩამოიტანა სტალინმა რუსეთიდან, ვიდრე საფრანგეთიდან ჩამოვიდა. საქართველოს მეფის რუსეთის დროს გატანილი, როცა ჩვენ ავტოკეფალია გაგვიუქმეს, ეს განძეულობა მეფის რუსეთმა გაიტანა მთლიანად რუსეთის ეკლესიებში. Ну, რა თქმა უნდა, ნაწილი დაიკარგებოდა კიდეც, მაგრამ ასე იყო თუ ისე. Stalin-მა პოლიტბიუროს დადგენილება გამოიტანა რომ ეს განძეულობა საქართველოს დაბრუნებოდა. აი ამ ხელა საქმე გააკეთა. ფაქტიურად ორი ქვეყნის რუსეთის და საფრანგეთის ტერიტორიაზე განძეულობა მთლიანად დააბრუნა. ეხლა სტალინის მიმართ ასეთი ანტისტალინური განწყობა გადააქვთ ყურადღება იმაზე რომ ექვთიმემ დააბრუნა. ექვთიმე სტალინის გარეშე იმგანს ვერ დააბრუნებდა. ვერავითარ შემთხვევაში. თავად ექვთიმე რას ამბობდა მის შესახებ თუ გაცნობებ? თავად ექვთიმე სტალინის დიდი მადლობელი იყო და კმაყოფილი იყო. რომ იმას მოესრო ხო გითხარი რომ ჩამოფრინდა და თან განძი თან ჩამოიყვანა. ისეთვე ჩერეს
ეგვიპტეზე მოუვარეს, გახურე ფრონტი იყო, ისე ფრონტის ხაზები და ისე მოუვარეს შორი გზიდან მოვიდნენ და აი მიწიდან ვერ ააგლიჯეს ექვთიმე, სამშობლოს მოყარული იყო, ამაგდარი კაცი იყო ყველაფერი. ეხლა მარტო ექვთიმე ვერ დაიცავდა ამ ხელა განძეულს, იქ სხვებიც იყვნენ, ხო? რაც ეხლა მოხდა 90-იან წლებში, რომ საქართველოს პატრიოტობის ეგიდით ბევრმა ისარგებლა და გაძარცვეს ეს სიმდიდრეები, მიიტაცეს და ერთაობაში მილიარდელები გახდნენ, მაშინაც ასე მოხდა ჩვეულებრივ. ქართველებში იყვნენ როგორც პატრიოტები, ასევე აი პირადი გამდიდრების მოსურნეები და მოღალატეები. რაც მოხდა აი მეშევიკების დროს და მერე 90-იან წელს, შახაბას არ მიუყენებია იმ ხელა ზიანი საქართველოსათვის, რაც 90-იანი წლების რევოლუციამ და 20-იანი წლების რევოლუციამ მოაყენეს. რევოლუცია ეს არის, რევოლუციას ამზადებენ გენიოსები, რევოლუციის იდეებს ახორციელებენ ფანატიკოსები და რევოლუციის შედეგებით სარგებლობენ ნაძირალებიო. აი ეს არის ზუსტად ასეა რა. ასე მოხდა მაშინაც, ასე მოხდა ეხლაც. იმიტომ არ არეულობა უნდათ. ეხლა ის რო უნდათ არეულობა, შედაცული არჩევნებია და მოდი გაიმარჯვე არჩევნებში და მოდი და ღმერთმა შეგარგოს ის ყველაფერი თუ გაიმარჯვებ, არა? რადგან და ასეთი ცილისწამება, უპატივცემლობა, მასხარა თაგდება. სტალინსო გიტლერი არასოდეს არ ულანძღიაო. და ვინც ლაძღავდა, ეუბნეოდა, რომ ჩვენ მაშინ რა აზრი აქვს ჩვენ გამარჯვებას, თუ სულელ გიტრეს მეორმებითო. აი ბედის ირონია თუ ბედის ღალობა, ექვთიმე სტალინზე 11 დღით ადრე გარდაიცვალა. 21 თებერვალს გარდაიცვალა ექვთიმე და პირველმა სტალინი გარდაიცვალა. მართალია 5 მარტს გამოაცხადეს, მაგრამ ფაქტიურად პირველ მარტს გარდაიცვალა. ესეც ალბათ სულის გამოძახილი იყო რაღაცა, თანადგომა იყო, სულიერი თანადგომა იყო რაღაც იყო. მერე ზოგიერთი ისტორიკოსები შურიძიების მიზნით, რომ ხრუშოვი ესიამოვნებინა, თვითონ ექვთიმე ბოლო ხანებში დააპატიმრეს, აწამეს. მარიკა ლორთქიფანიძე წერდა ამას და მეორე ისტორიკოსი აკრიტიკებს მარიკას. კარგი, რაში გჭირდება ასეთი მოგონილი სიყალბეებიო? უბრალოდ დაკითხვაზე ჰყავდათ ექვთიმე, რომ ეს განძი საწავი და რა დაიკარგა და პატივისცემით ეკიდებოდნენ, მიაბძანებდნენ და მოაბძანებდნენ. და არადა ხო იცი, არიან ისეთი პიროვნებებიც, ვინც შურიძიებით იყო განწყობილი და ვითომ არიქა ექვთიმე, როგორ დიდი პატივით სარგებლობდა. საქმე იმაშია, რომ ექვთიმეს გასვენებაზე ბევრი ხალხი არიყო. დღემდე ამოუცნობია, რატო არიყო ბევრი ხალხი. რა გითხრათ, აბა, ვინ უშლიდა რომ ისულიყვნენ? არ ვიცი, ვინ უშლინე რომ რიგით ადამიანებს ვინ დააპატიმრებდა. იმიტომ დააპატიმრებდნენ, რომ ექვთიმეს გასვენებაზე იყვნენ. იმასთან შედარებით, ვიდრე უნდა ყოფილიყო, ნაკლები იყო ექვთიმეს გასვენებაზე. თუ ასე წავიდე ეს ღირსეული მამულიშვილი ნატანჯი და ამაგდარი საქართველოს მიმართ. საქართველოს ეკლესიამ წმინდანად აღიარა და ეკუთვნოდა კიდეც მას წმინდანად აღიარება. და იქ მინდა გავამახვილო ყურადღება, რომ სტალინს ფცისწამებენ ეკლესიის მიმართ უარყოფით დამოკიდებულ. ჯერ ერთი სტალინს სასულიერო სემინარია ჰქონდა დამთავრებული. მეორე, რაც მან ეკლესიებს გაუკეთა, ათასობით ეკლესია აღადგინა. აი რამდენად როგორი საქმეა, რომ ასეთ პირობებში ლენინური პოლიტიკა, რა აგრესიული პოლიტიკა შეცვალო, პირიქით შეაბრუნდა. საშიში იყო, ეხლა ადვილი არ იყო, რა
სკამი შეინარჩუნა და ლენინის საწინააღმდეგო იდეებზე თუმცა სტალინმა ბევრი რამე შეცვალა ლენინისა. ის რაც 37 წელში მოხდა ტროცკის ავანტურა იყო და არა სტალინისა. სტალინს ჩამოაშორეს უერთგულესი მეგობრები, კიროვი ერთგული მეგობარი იყო. 39 წელში სტალინმა აღადგინა ავტოკეფალი ოფიციალურად აღადგინა და 41-42 წელში რუსეთის ავტოკეფალია და რუსეთის პატრიარქი საქართველოს პატრიარქმა აკურთხა. და როცა ჩვენი პატრიარქი კირილთან ჩავიდა შესახვედრა რუსეთის პატრიარქმა უთხრა რუსეთის საპატრიარქო დავალებულია საქართველოს საპატრიარქ რამე თუ თქვენ გვაკურთხეთო. და სტალინმა 41 წელში მოიწვია საეკლესიო კრება მთლიანად და რო დაიბარა სტალინმა ყველას ეშინოდა რა გვიბარებსო. შევიდა სტალინი და დაუსვა კითხვა: რა გჭირდებათ რო თქვენ ეკლესიები გააძლიეროთო? Ну, ზოგმაუთ რა შენობა დაგვიბრუნეთ ყველაფერი. Კიდევ. Აი მიწები და კიდევ, კარგი. სტალინმა უთხრა: ჩამოწერილი ჰქონდა რამოდენიმე ათასი ეკლესია დაუბრუნა. მიწები დაუბრუნა. მე რითი უნდა იარსებოთო მანამ ახლა მიწებსაო და ლოცვას დაიწყებთ რითიო? გაჩერდნენ ახ უთხრა: ამდელი ქარხანა გეყოფათო? ქარხნები გადაცა. ქარხნები რო იარსებოთო. და 42 წელში კრიტიკული მომენტი რო იყო და მოსკოვი აი დაცემა არ დაცემაზე იყო, სტალინმა თვითფრინავზე ჩამოჰკიდა ისა წმინდა გიორგი იმისი. მოაკურთხებინო? ხო. სურათი ჩამოჰკიდა რა. წმინდა გიორგის სურათი ჩამოჰკიდა და შემოუარა გარშემო. და გერმანელები დაეცნენ, ლოცვა დაიწყეს. ისე სტალინი იყო მორწმუნე კაცი. და სხვათა შორის რო გარდაიცვალა და პიჯაკი გაუხსნეს, ჯვარი ეკეთა გულზე და ხრუშობა ნიშნის მოგა: აი თქვენი კომუნისტიო. თურმე იქვე თქვა რა, აი როგორი კომუნისტი იყო სტალინიო. ასეთი იყო ბატონი ვალერი სუხიშვილის მოსაზრება იმასთან დაკავშირებით, თუ რა როლი მიუძღვის სტალინს ექვთიმე თაყაიშვილის და შესაბამისად საქართველოს განძის ჩვენს ქვეყანაში დაბრუნებაზე. ახლა კი ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო ამონარიდები მონოლოგის სახით მინდა წარმოგიდგინოთ ბატონი გრიშა ონიანისგან და როგორც თავში გითხარით მისი ძალიან საინტერესო წიგნიდან დოკუმენტების სახით და ფრიად საინტერესო დოკუმენტები, რომელიც ამ წიგში ამოვიკითხე, ხშირ შემთხვევაში უკუკავშირში მოდის ჩვენს პირველ რესპონდენტთან. ვფიქრობ, რომ საინტერესო იქნება ამ თემის ასეთ კონტექსტში განხილვა. მაშასე, გრიშა ონიანის მოსაზრებები, სტალინი და ექვთიმე თაყაიშვილი. ექვთიმე თაყაიშვილს მხოლოდ სამჯერ ჰქონდა შეხება ქართულ განძთან. პირველად, როდესაც განძი გროვდებოდა ქართული ეკლესია მონასტრებიდან და საზღვარგარეთ გასატანად მზადდებოდა. მეორედ, როდესაც საფრანგეთის ბანკის მარსელის განყოფილებას აღნიშნულ განძს აბარებდნენ. და მესამედ, 1944 წლის თებერვალში, როდესაც განძს საქართველოში გამოსაგზავნად ამზადებდნენ. ამგვარად, 1921 წლის 1 მარტიდან ექვთიმე უკვე იურიდიულად ითვლებოდა ჩვენი საუნჯის მეთვალყურედ და ზედამხედველად. 1 მარტითაა დათარიღებული მენშევიკური მთავრობის მიერ ექვთიმეს სახელზე გაცემული ფრანგულ ენაზე დაბეჭდილი მოწმობა, რომელშიც ნათქვამი იყო, რომ საქართველოს დამფუძნებელი კრების თავმჯდომარის ამხანაგს მოადგლეს ექვთიმე თაყაიშვილს მიაქვს საზღვარგარეთ საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის მთავრობის კუთვნილი ოქრო ვერცხლი ზოდებად და მონეტებად, ისევე როგორც სხვა ძვირფასი ნივთები,
Rata çağbaros isini Evropis bankepşi, Sakartvelos Demokratiuli Respublikis saheli. Darom am ganzis, gamgeblobis upleba ekutnis aghnishnuli Respublikis mtavrobas. Rats imas nishnavda rom kartuli ganzis patronat tsxadeboda menshevikuri mtavroba. Jordania dabrunebuli saunje gverdi 54. Ექვთიმე თაყაიშვილის მეთვალყურეობა და განძის მცველობა მხოლოდ 5 დღეს გაგრძელდა. 1921 წლის 5 მარტს განძი დატვირთული ყუთები აბელ შეველიეს განკარგულებით აიტანეს ფრანგულ კრეისერ ერნესტ რენანზე და ყოველგვარი მცველისა და გუშაგის გარეშე გაშლილ ზღვაში ვინმე საბახტარაშვილის დახმარებით დაშლილი ყუთებიდან და დახეული ტომრებიდან ხელიდან ხელში გადადიოდა ქართული საუნჯე. მარსელის ბანკში მიტანილი საგანძური თურმე ვერეტეოდა და არამხოლოდ ოთახებში, დერეფნებშიც კი სავსე ყოფილა. რაოდენ გასაოცარიც უნდა იყოს მთავრობის თავმჯდომარის მიერ გაცემული ცნობა ფრანგულ ენაზე, რომ ექვთიმე თაყაიშვილმა უნდა უზრუნველყოს ოქროს ოდებისა და საგანძურის ჩაბარება ევროპის ბანკებში, უგულყოფილ იქნა. და ბანკში 167 ყუთის ჩაბარება ექვთიმე თაყაიშვილის ნაცვლად აკაკი ჩხენკელმა, ზურაბ ავალიშვილმა და იოსებ ელიგულაშვილმა მოახდინეს, რაც ხელმოწერით დასტურდება. Matve darçat upleba rom mibarebuli saganzuris 167 qutidan 128 qutı gamoetanat. Okros naketobebi gadaednot da gaeqitat. Xolo darchenili 39 qutis shenakhvaze pasqvis mgebloba Akaki Chxenkelma daikisra da khelits manve moatsera. Zemuagnishnuldan gamomdinare Ektume Taqayshulma dakarga yuridiuli kavshiri gantsdan. Mitumetes rom agnishnul 39 qutshi motavsebuli Sakartvelos kutnili ganzeulis konfiskatsia, rogorc upatrono khonebisa 1934 qlis 8 maisis sasamartlo ganachenis sapudzvelze Saprangetis mtavroba muaghtina. Am dghidan Ektume Taqayshulma aritsoda nivtebis bedi da rotsa sheitqo rom qvelaperi khelukhlebeli aghmochta მეტადრე გაეხარდა. შალვა ამირანაშვილი, საქართველოს სხვადასხვა დროს გატანილი სამუზეუმო განძეულობა და მისი დაბრუნება. 1968 წლის გამოცემა. გვერდი 17. ეს მოხდა 1944 წელს. ექვთიმე თაყაიშვილის სამეცნიერო შრომები, გამოკვლევები, აღმოჩენები, ისტორიული თუ ლიტერატურული შედევრები არათუ ერთ მეცნიერს ერს ეყოფა, რომის კულტურულ და განათლებულ ერად აღიაროს კაცობრიობა. მიკვირს, რატომ სჭირდება დიდ მეცნიერს იმ სტატუსის და ფუნქციების მინიჭება, რომელიც არ შეუსრულებია და არც შეეძლო რომ შეესრულებინა. ექვთიმე თაყაიშვილი თავისი ბუნებითა და ხასიათით არ შეიძლება ყოფილიყო მცველი და გუშაგი. ის ხომ წმინდანად იყო დაბადებული და მისი სულიერი სარჩო, რომელიც მან ერს მიაწოდა, სრულიად საკმარისი უნდა იყოს ერის კაცის გასასპეტაკებლად და გასაღმერთებლად, წერს გრიშა ონიანი თავის წიგში, სადაც აგრძელებს. 1935 წლის 9 აპრილის წერილით ექვთიმე თაყაიშვილი ატყობინებს საქართველოში ვუკოლ ბერიძეს. ნივთები უპატრონოდ არის გამოცხადებული. მე აღარ მაქვს საშუალება და უფლება ნივთების დაცვის და ჯეროვნად შენახვის მეთავყურება გაუწიო მას. ნებაც რომ მქონდეს, ფიზიკური მდგომარეობა არ მაძლევს ამის საშუალებას. ჯორდანია, დაბრუნებული საუნჯე, გვერდი ნომერი 86. ექვთიმე თაყაიშვილი განძის გარეშე საქართველოსთვის ეროვნულ განძად მიიჩნეოდა. ასეთვლიდნენ არამხოლოდ სამეცნიერო წრეები, არამედ მთავრობაც. საქართველოში ჩამოსვლა, რაც საქართველოს აკადემიურმა წარმომადგენლებმა დამიანე ჯგუშიამ 1923 წლის 15 იანვარს ექვთიმე თაყაიშვილს მისდამი გაგზავნილ წერილში შესთავაზა, უშუალოდ იოსებ სტალინის მითითებით მოხდა. დამიანე ჯგუშია წერილში მიუთითებდა, რომ თქვენი ჩამოსვლას თქვენი პირდაპირი მოვალეობის გასაგრძელებლად უნივერსიტეტში დღემდე ცარიელ კათედრაზე აუცილებელი და საჩქარო საქმეა. ექვთიმე თაყაიშვილი არენდო არც დამიანე ჯგუშიას და არც სტალინს, რადგან განძის გარდა მას სხვა საქმეს ჰქონდა დაკისრებული. როგორც პროფესორი იაკობ ფუტკარაძე გვეუბნება, თავმჯდომარის მოადგილედ იგი საქართველოს დამფუძნებელი კრების იმ პრეზიდიუმის შემადგენლობაშიც იმყოფებოდა, რომელიც მოქმედებას ემიგრაციაში, პარიზში.
ფრაქციათა წარმომადგენლობით შევსებული გაფართოებული პრეზიდიუმის სახით განაგრძობდა. წიგნი დიდი ექვთიმე 2014 წლის გამოცემა, გვერდი 412. ექვთიმე თაყვაიშვილის პარტიული აქტიურობისა და მიწერ-მოწერის დოკუმენტურ მასალებს დიდი დრო და ადგილი დასჭირდებოდა და არც მე ვარ დიდად დაინტერესებული ამ მასალების გამოქვეყნებით, წერს გრიშა ონიანი თავის წიგნში. თუმცა პროფესორ იაკობ ფუტკარაძე რატომღაც დანაშაულად უთვლის კომუნისტებს და მათ შორის სტალინს ექვთიმე თაყაიშვილისთვის იმ ტალახის ჩამორეცხვას, რომელიც მას მენშევიკურმა მთავრობამ ესროლა, როგორც ემიგრაციამდე, ისე ემიგრაციაში ყოფნის პერიოდში, რომელსაც ასე შეგნებულად თუ შეუგნებლად რეცხავდა კომუნისტური მთავრობა და კერძოდ იოსებ სტალინი. მოგვიანებით პარიზში საქართველოს განათლების სახალხო კომისარი დავით კანდელაკი ჩავიდა, რომელსაც სხვა საკითხებთან ერთად დავალებული ჰქონდა ექვთიმე თაყაიშვილთან მოლაპარაკებებიც. დავით კანდელაკმა ექვთიმე თაყაიშვილთან მოლაპარაკებას შორიდან მოუარა და შუამავლობა ექვთიმესთან სთხოვა გიორგი ნიკოლაძეს, რომელიც იმხანად პარიზში მოღვაწეობდა. გიორგი ნიკოლაძე ლევილში ეახლა ექვთიმე თაყაიშვილს და გადასცა, როგორც ქართველი ხალხის, ისე საქართველოს ხელისუფლების სურვილი სამშობლოში ექვთიმე თაყაიშვილის დაბრუნების შესახებ. ექვთიმემ უპასუხა: მენშევიკები განს არ გამომატა. პარიზში უარით დაბრუნებული გიორგი ნიკოლაძე მეორე დღეს ახალი დავალებით ჩავიდა მინისტრისგან. სატელეფონო საუბრების შემდეგ, რა თქმა უნდა, წერს გრიშა ონიანი, გადაეცით მეცნიერს, რომ ქართველ ახალგაზრდობას განძზე მეტად მეცნიერი სჭირდება. განძს, როცა იქნება, მაინც დავიბრუნებთ. იმპერატიული ტონით ნათქვამი ეს ფრაზა ადვილი მისახვედრია, ვისგანაც მოდიოდა. გიორგი ნიკოლაძე მეორედ ესტუმრა ლევილს და მეცნიერს განუცხადა: დასტოვეთ ნივთები, თქვენ საჭირო ხართ და წამოდით. მე კატეგორიული უარი მივეცი. იქ უნდა ვიყო, სადაც ნივთები არის და რა გარანტია მაქვს, რომ უჩემოდ ნივთები არ განიავდება, თქო. ჟორდანია, დაბრუნებული საუნჯე, გვერდი 72. გაუგებარია ექვთიმეს წუხილი, რომელ ნივთებზეა საუბარი, იმ ნივთებზე, რომლებიც მას არ ებარა და რომლის მოლაპარაკებაზე არავითარი უფლება და შეხება არ ჰქონდა. 1935 წლის 26 მაისს ექვთიმე თაყაიშვილმა თბილისიდან მიიღო პროფესორ ვუკოლ ბერიძის მიერ 10 მაისს დაწერილი წერილი, სადაც საქართველოს მეცნიერებათა სახელით სთავაზობდა მოხუც მეცნიერ სამშობლოში დაბრუნებას და ნაყოფიერ მეცნიერული კვლევის გაგრძელებას. ეს უკვე მესამე წინადადება იყო ექვთიმესთვის საბჭოთა მთავრობის, ესე იგი სტალინის მიერ შეთავაზებული სამშობლოში დაბრუნების შესახებ. დამიანე ჯგუშიას 1923 წელს, დავით კანდელაკის 1927 წელს და ვუკოლ ბერიძის 1925 წელს პირით. მოხდა ის, რაც უნდა მომხდარიყო. 1945 წლის 11 აპრილს თბილისში დაეშვა ორი საგანგებო თვითმფრინავი. ერთ-ერთით 25 წლიანი განშორების შემდეგ სამშობლოში დაბრუნდა დიდი მეცნიერი და ქართული კულტურის მოამაგე ექვთიმე თაყაიშვილი. მასთან ერთად ქართველ ხალხს დაუბრუნდა მენშევიკური მთავრობის მიერ ყაჩაღურად გატაცებული განძის ნაწილი. ქართველი ხალხი, როგორც მეცნიერის, ისე განძის დაბრუნებას აფრთოვანებით შეხვდა, წერს გრიშა ონიანი თავის წიგში. თბილისში ჩამოსვლისთანავე ექვთიმე თაყაიშვილს ვაშლოვანის ქუჩაზე მდებარე იმ სახლში, სადაც ემიგრაციამდე ცხოვრობდა, მისივე მოთხოვნით გამოუთავისუფლეს ორი ბინა, რათა ახლოს ყოფილიყო თავისი მეუღლის ახლობლებთან. ექვთიმე თაყაიშვილის საცხოვრებელი სახელმწიფო სახსრებით მოაწყვეს ხოლმხრივ საძინებელითა და სამუშაო კაბინეტით დაწყებული სანიტარული კვანძებით დამთავრებული. მანამდე მას მტკვრის სანაპიროზე სტალინურ სახლებში ურემონტებდნენ, ეგრეთ წოდებულ ასობნიაკს, მაგრამ ექვთიმემ უარი თქვა. 1945 წლის 11 აპრილს პარიზიდან ჩამოფრენილი 83 წლის მხცოვანი მეცნიერი სტალინის მითითებითა და საქართველოს განათლების მინისტრ ვიქტორ კუპრაძის ბრძანებით დაინიშნა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ისტორიის კათედრის პროფესორად. 1946 წელს მეცნიერებათა აკადემიის პრეზიდიუმმა მიმართა საქართველოს საბჭოს სოციალისტური რესპუბლიკების მინისტრთა საბჭოს მოთხოვნით საქართველოს მეცნიერებათა აკადემიისთვის დამატებით გამოეყოთ აკადემიის ნამდვილი წევრის ერთი საშტატო ერთეული. მინისტრთა საბჭომ გაითვალისწინა საკავშირო მთავრობის
Stalinis პირად კონტროლზე აყვანილი მეცნიერის უზრუნველყოფის საკითხი და სასწრაფოდ დაუშვა მეცნიერებათა აკადემიის ნამდვილი წევრის ერთი საშტატო ერთეული. 46 წლის 28 დეკემბერს ჩატარდა აკადემიის ხდომა, რომლის შედეგიც ასე აისახა წერილში. 1946 წლის 28 დეკემბრიდან 53 წლის 27 თებერვლამდე, ანუ გარდაცვალების დღემდე, ექვთიმე თაყაიშვილს ყოველდღიურად გამოწერილი აქვს აკადემიის ნამდვილი წევრის თვიური სარგო 3500 მანეთი. აქვე წარმოგიდგენთ საარქივო მასალას, მისი ბოლო თვეების სახელფასო უცხისის ფოტოფის. გადაჭარბებულმა ყურადღებამ და პატივისცემამ ზოგიერთი უღირსი მეცნიერი გააღიზიანა და არც თუ სასიამოვნო საჩივრის წერილები დაიწერა. არა მხოლოდ აკადემიის პრეზიდიუმში, არამედ საკავშირო მთავრობაში. მიიჩნევდნენ, რომ ექვთიმე თაყაიშვილის ყოველგვარი წესების დარღვევით მინიჭებული ჰქონდა პროფესორის წოდება და მეცნიერებათა აკადემიის ნამდვილი წევრობაც კი. საქმე იმით დასრულდა, რომ უნივერსიტეტის რექტორ ნიკო კეცხოველს მოსკოვიდან დაურეკეს. ვაკში უმაღლესი საატესტაციო კომისია წარედგინა ექვთიმე თაყაიშვილისათვის ხარისხის მინიჭების მოთხოვნა და აი ვაკმაც 1949 წლის 17 სექტემბერს შემდეგი გადაწყვეტილება მიიღო, ასაც ახლა თქვენ ხედავთ. აღნიშნული გადაწყვეტილებით ექვთიმე თაყაიშვილის ყველა წოდება და ხარისხი იურიდიულ ჩარჩოებში მოექცა და უღირს ადამიანებს ღირსეულ ადამიანზე აუგის თქმის უფლება საბოლოოდ მოესპოთ. ახლა კი წარმოგიდგენთ 45-52 წლების სახელმწიფო უნივერსიტეტში პროფესორ ექვთიმე თაყაიშვილზე სახელფასო უცხისებით გაცემული თანხის რაოდენობის თვეებისა და წლების მიხედვით მოცემულ დოკუმენტებს. გასათვალისწინებელია ისიც, რომ ექვთიმე თაყაიშვილს ემსახურებოდა სახელმწიფო მანქანა. თავისი მძღოლით სამკურნალო კომბინატში ყოველდღიურ მეთვალყურეობას უწევდნენ, ასევე სარგებლობდა სხვა მრავალი შეღავათით. უნივერსიტეტის ხელმძღვანელობა მოხუცებულ მეცნიერს გამონათქვამების ჩამწერად და მასალების მოსაწესრიგებლად მდივნად დაუნიშნა გიორგი ლომთათიძე, რომელიც ხელფას სახელმწიფო ბიუჯეტიდან იღებდა. ექვთიმე თაყაიშვილი საქართველოში. ღრმად მოხუცებულ ექვთიმე თაყაიშვილს არათუ პედაგოგიური მუშაობა, იგი 90 წელს იყო უკვე მიღწეული, გადაადგილებაც კი უჭირდა. როდესაც თბილისის უნივერსიტეტის ხელმძღვანელობამ პროფესორად მუშაობა შეუჩერა და საათობრივ ანაზღაურებაზე გადაიყვანა. ესე იგი 1952 წლის აპრილში. თუმცა ექვთიმე თაყაიშვილი, როგორც საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის ნამდვილი წევრი, თვიურ განაკვეთს, ანუ ხელფას 3500 მანეთს უკლებლივ იღებდა გარდაცვალების დღემდე. თუ ამ 3500 მანეთს დავუმატებთ იმ თანხებსაც, რომელიც მან უნივერსიტეტში მუშაობის 7 წლის განმავლობაში აიღო ხელფასის სახით, 404850 მანეთს, ესე იგი თვეში 5000 მანეთის ღვაწმოცილ პროფესორსა და აკადემიკოსს გაჭირვებისა და სიღარიბეში ცხოვრების არანაირი ნიშანწყალი არ ჰქონდა. თუ რა თქმა უნდა თავისი ახლობლები და შინაურები ფარულად თუ ხილულად ფულს არ სალავდნენ მოხუც პროფესორს. სრულიად გასაგებია, რომ ბედნიერ დღესაა მოსწრებული საფრანგეთში ულუკმაპურად მიტოვებული მოხუცი, რომელსაც წელზე თურმე ძონძები ჰქონდა შემეხოული შიშველი ტანის დასაფარად, ხოლო თავი იმ თხის რძით გაჰქონდა, რომელსაც ასე ამაყად არის წარმოდგენილი ლევილის მამულში ექვთიმე თაყაიშვილთან გადაღებულ ფოტოსურათში. მკნარი სიცრუეა თვალსაზრისი, რომ ექვთიმე თაყაიშვილს ერთი ნივთიც რომ გაეყიდა, საფრანგეთში შეეძლო ბედნიერად ეცხოვრა. ექვთიმეს იმ განძზე, რომელიც მართლაც ძვირად გაიყიდებოდა, ხელი არ მიუწვდებოდა, ხოლო მენშევიკურ მთავრობას, რაზეც ხელი მიუწვდებოდა, ყველაფერი გაყიდა. რაც არ გაიყიდა, მაკულატურა და ჯართი დღესაც ლევილში მდებარე დანგრეული ორსართულიანი სახლის დერეფნებსა და ოთახებში ყრია, რომლებიც რამდენიმე ხნის წინათ თვითონ დაუთვალიერე, წერს თავის წიგში გრიშა ონიანი. საქართველოს მენშევიკური მთავრობის წევრების ურთიერთმტრობა და სიძულვილი
ამჩნევია დღესაც ლევილის მამულს, რომელიც ათეულობით ჰექტარ პირველ ხარისხოვან მიწას მოიცავდა. მენშევიკების მიერ ნაკუც-ნაკუც გაყიდული ლევილის მიწების უდესი ნაწილი ყვავის და ბაღნარად არის ქცეული, ხოლო საქართველოს 5.5 ჰექტარი მიწა, რომელიც 4 მეტრიან ქვის გალავანშია მოქცეული, ერთხანს რო ბრწყინავდა და აუზებში და ოქროს თევზები ლაპლაპებდნენ, მენშევიკების ხელში ნაგვის ბუდად იქცა. დღესაც ასია შემორჩენილი უახლესი ისტორიის, როგორც მისი პატრონი, უნიათო მენშევიკური მთავრობა. კომუნისტების ეპოქაში ყველა წოდების, ღირსების, დიდებისა და ორდენის კავალერი, საქართველოს საბჭოს სოციალისტური რესპუბლიკის მეცნიერების დამსახურებული მოღვაწე, საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის აკადემიკოსი, ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი ივანე ჯავახიშვილისა და ნიკო ბერძენიშვილის სახელობის პრემიის ლაურეატი, სახელმწიფო პრემიის ლაურეატი, თბილისის საპატიო მოქალაქე, ქალბატონი მარიამ ლორთქიფანიძე თავის ავტორიტეტულ აზრს გამოთქვამს ექვთიმე თაყაიშვილის შესახებ. ერთხელ მითხრა სესილია თაყაიშვილმა, როდესაც ნათესავებმა გავიგეთ, რომ ექვთიმეს მიესა და შინაური პატიმრობა, შევიკრიბეთ და დავინაწილეთ, ვის კვირის რომელ დღეს უნდა მიგვეტანა საჭმელი. აბა მთლიანად შინახკომის საჭმელზე ხომ არ გვეყოლებოდა? ერთჩვენიერ დღეს მე და დედა ჩემი მივედით დავრეკეთ ზარი, გამოვიდა უცხო მამაკაცი, გამოგვართვა სავსე ჩანთები და თხოვნაზე შეგვიშვი, კარი მიგვიკეტა. ჩვენ ვიდექით და ველოდით. გამოგვიდა. გამოგვიტანა ცარიელი ჩანთები და ქვაბები. დედამ სთხოვა, შემიშვით, ერთი-ორ წინადადებას ვეტყვი, ვაკოცებ და გამოვალო. არ შეიძლება, უპასუხა მაშინ დედას იმ ადამიანმა. არაფერს ვეტყვი, მარტო ვაკოცებ. არც ეგ შეიძლება. დედა ცუდად გახდა, აუვარდა ტირილი და ამის შემდეგ ძლივს მივიყვანე სახლში. გარდაცვალების დღეებში გამოვიდა ხმა, რომ ბატონი ექვთიმე უკვე ავანტყოფი ლოგინად ჩავარდნილი საკაცით ღამით წაიყვანეს ჩეკაში და იქ ხელითაც კი შეეხნენ. შევიდა ოთახში მინისტრი და მიხვდა რა, რომ ექვთიმე სასიცოცხლო პირი აღარ ჰქონდა, თქვა წაიყვანეთო. მას არ უნდოდა, რომ ჩეკას შენობაში დაელია სული. აღარ მახსოვს როდის ან მეორე ან მესამე ღამეს, მაგრამ მე უფრო მეორე ღამე მახსოვს, ექვთიმე თაყაიშვილი გარდაიცვალა. წიგნი დიდი ექვთიმე 2014 წელი, გვერდი 666. ამ ტექსტში ქალბატონი მარიამ ლორთქიფანიძის არც ერთი სიტყვა სიმართლეს არ შეესაბამება, წეს გრიშა ონიანი თავის წიგში. ის მხოლოდ შურისძიებით არის გაწეწგილი და მზადა გადმოანთხიოს გესლი და შხამი, თუ რამ ადამიანის ორგანიზმს შეუძლია გამოიმუშაოს და დააგროვოს სხვის დასაგესლად. ამის პოტენციალი ხომ ზოგიერთ ადამიანში განუსაზღვრლად დიდია. იმის დასამტკიცებლად, რომ მეცნიერი სისულელეს ამბობს, წარმოგიდგენთ მიუკერძოებელი მკვლევარის, ნინო მამარდაშვილის მიერ მოპოვებულ და გამოქვეყნებულ მასალას, რომელიც ეწინააღმდეგება დიდი მეცნიერის მონაჩმახს. წარმოგიდგენთ ექვთიმე თაყაიშვილის დაკითხვის ოქმს, რომელიც დათარიღებულია 52 წლის 24 თებერვლით. ფიქრობთ, აღნიშნული ინფორმაციის გასაჯეროება საინტერესო იქნება საზოგადოებისთვის. დაკითხვა შედგა სახელმწიფო უშრობის სამინისტროში. დაკითხვას აწარმოებდნენ სახელმწიფო უშრობის მინისტრი გენერალ-ლეიტენანტი რუხაძე, სახელმწიფო უშრობის მეორე განყოფილების თანამშრომელი პოდპოლკოვნიკი სირაძე, სტენოგრაფისტი უმცროსი სერჟანტი აირა პეტოვა, ექვთიმე დაიკითხა მოწმის სტატუსით. დაკითხვა დაიწყო 13:10-ზე და დასრულდა 15:30-ზე. დაკითხვა რუსულ ენაზე მიმდინარეობდა. დაკითხვის დროს დაცულია თავაზიანი ტონი და კორექტულობა. გთავაზობთ რამდენიმე საინტერესო კითხვას ექვთიმესთან და ექვთიმეს პასუხს აღნიშნული დოკუმენტებიდან. კითხვა: ჩვენ გვაინტერესებს საფრანგეთიდან საქართველოში სამუზეუმო განძის ჩამოტანის ისტორია. რაზეც ექვთიმე პასუხობს: როგორც ცნობილია, საქართველოს სამუზეუმო განძი საფრანგეთში იქნა გატანილი 1921 წელს. გადაეცა საფრანგეთის მთავრობა შესანახად და დასაცავად. საფრანგეთში ჩემი ყოფნის დროს მე მუშაობდი, განძი არ გაბნეულიყო და ვიღებდი ზომებს საქართველოში მის დასაბრუნებლად. როგორც მახსოვს, ჯერ კიდევ 35 წელს წერილობით მიმართე პროფესორ ვუკოლ ბერიძეს, რათა გამოეგზავნოთ დეპუტაციას საფრანგეთში და დაეყენებინათ საკითხი საფრანგეთის მთავრობასთან საქართველოს კუთვნილი განძის დაბრუნებასთან დაკავშირებით. როგორც ვფიქრობ, ჩემი წერილის დასტურად იმავე 35 წელს საქართველოდან წარმოგზავნეს ვიქტორ
Kvitashvili, რომელსაც შეხვდი რამდენჯერმე. Შემდეგ ის დაბრუნდა საქართველოში. Ვისი სახელი ჩამოვიდა კვიტაშვილი. ფიქრობ, რომ კვიტაშვილი გამოგზავნილი იყო საფრანგეთში მთავრობის მიერ იმ დეპუტაციის სანაცვლოდ, რომელსაც მე ვითხოვდი. Როგორც მაგონდება, კვიტაშვილი მოდიოდა ჩემთან საბჭოთა საელჩოს წარმომადგენელთან ერთად. Უნდა აღინიშნოს, რომ ის ცუდად ერგეოდა სამუზეუმო მოღირებულებებში და მეც არ მქონდა იმედი იმისა, რომ ამ ვიზიტის შემდეგ მოხვდებოდა რაღაცა რეალური. Მართლაც საქართველოში დაბრუნების შემდეგ კვიტაშვილი აღარ გამომხმაურებია და საკითხი განძის დაბრუნების შესახებ ამით დასრულდა მასთან. Შემდეგ, როდესაც გერმანელები განდევნეს საფრანგეთიდან, საბჭოთა საელჩო დაბრუნდა საფრანგეთში, სავარაუდოდ 44 წელს კვლავ მიუმართე ელჩ ბოგომოლოვს იმავე საკითხზე. სამუზეუმო განძის საქართველოში დაბრუნების შესახებ. Ჩემი მიმართვა დაემთხვა ბოგომოლოვის ვიზიტს მოსკოვში, საფრანგეთის მთავრობის ხელმძღვანელ დეგოლთან ერთად. ჩემთან სახლში ინახება ზოგიერთი დოკუმენტი ამ საკითხთან დაკავშირებით და საჭიროების შემთხვევაში ასლებს წარმოგიდგენთ. ცხადია, ჩემი განცხადების პასუხად 45 წელს პარიზში ჩამოვიდნენ შარია და ამირანაშვილი. Უნდა ვთქვა, რომ მათ ჩამოსვლამდე საფრანგეთის მთავრობის მიერ მიღებული იყო ნებართვა სამუზეუმო განძის რუსეთის საელჩოში გადატანის შესახებ. ამ საქმეში აქტიურ მონაწილეობას იღებდნენ საბჭოთა კონსული საფრანგეთში, გუზოვსკი, ემიგრანტი გეგელია და საბჭოთა არმიის ყოფილი ტყვეები ნიჟარაძე და მელაძე. Როგორ შეხვდა ემიგრაციის ხელმძღვანელობა, კერძოდ ნოე ჟორდანია და ევგენი გეგეჭკორი განძის საქართველოში დაბრუნებას? ექვთიმე პასუხობს. გულახდილად უნდა გითხრათ, რომ ამ ამბავმა ისინი გაახარა. მათ მიეცათ შესაძლებლობა საქართველოსთვის განძის დაბრუნებით ერთგვარად სუფთა გამოჩენილიყვნენ ქართველი ხალხის თვალში. იყო დრო, როცა ისინი გაემიჯნენ და ხელი დაიბანეს. დაწერეს ოფიციალურად, რომ მათ არაფერი იცოდნენ განძის თაობაზე და მთელი პასუხისგებლობა მე დამაკისრეს. როგორც საქართველოს მუზეუმების წარმომადგენელს, უფლება მოსის და მეცვა განძი. Ამ საქმეთან დაკავშირებით 35 წელს მოწეული იქნა მენშევიკების უცხოეთის ბიუროს სპეციალური ხდომა, რომელზეც გამოიტანეს დადგენილება, რომ მე ვიყავი ერთადერთი წარმომადგენელი საქართველოს მუზეუმებისა და მეკისრება მოვალეობა განძის დაცვისა. ამ ხდომას ესწრებოდნენ ნოე ჟორდანიაც, გეგეჭკორიც, ზურაბიშვილიც, ჩხენკელიც და კანდელაკიც. ეს დოკუმენტი მე მაქვს. თქვა ექვთიმე. გთავაზობთ რამდენიმე ამონარიც გრიშა ონიანის წიგნიდან. სიმონ ჯანაშია. Ვერც ერთი პიროვნების კეთილი განზრახვა და ვერც მის განკარგულებაში არსებული ძალა ამ ძეგლებს საქართველოს ვერ დაუბრუნებდა, თუ არა საბჭოთა ხალხის დიდი ბელადისა და მისი ძლევამოსილი წითელი არმიის გამარჯვებული პოლიტიკა. წიგნი დიდი ექვთიმე, 2014 წლის გამოცემა, გვერდი 519. ნინო მამარდაშვილი. Ეს იყო შედეგი წითელი არმიის იგავ მიუწვდომელი გამარჯვებისა ფაშისტურ გერმანიაზე და სტალინის უდავო როლზე ამ საქმეში. სტალინი აღმოჩნდა გენიალურ მოღვაწე, რომელმაც განთავისუფლა ევროპა და იხსნა მსოფლიო ცივილიზაცია. სკეპტიკურად მოაზროვნე ფრანგებმაც კი აღიარეს სტალინის სიდიადე. ოღონდ უკვირდათ ასეთმა ცირორიცხოვანმა ერმა, როგორ შეძლო ეშვა ამგვარი ბუმბერაზი ქართველი. განძეულობის დაბრუნების საკითხი გადაწყვიტა ამხანაგ სტალინის უმაგალითო გამარჯვებამ, რის შემდეგ გერმანელებმა მიატოვეს პარიზი და ფრანგებმა სული მოითქვეს. ამ გამარჯვებამ დიდი სახელი გაუთქვა სტალინს საფრანგეთში. ფრანგები მასზე ლოცულობდნენ და ამბობდნენ: ჩვენ მას ოქროს ძეგლს დავუდგამთ. ჩვენ ვეუბნოვდით, რომ სტალინი ქართველია ტომით, მაგრამ ამას ეჭვის თვალითაც კი უყურებდნენ. საქართველო პატარა და ასეთ გენიოს როგორ წარმოშობდა. ჟორდანიას წიგნი დაბრუნებული საუნჯე, გვერდი 124. თემების განხილვისას ბატონი გრიშა ონიანი პოსტსკრიპტუმად წერს: აქვე ვასრულებ თემას და ბოდიშს ვუხდი ყველა მკითხველს საკითხისადმი არაპროფესიონალური მიდგომისთვის, მაგრამ სათქმელი უნდა მეთქვა და ვთქვი კიდეც, თუ ვინმე სურვილი გაგიჩნდებათ ამ საკითხზე ჩემთან პოლემიკისა, მზად ვარ შეგხვდეთ როგორც ბეჭდურ, ისე ელექტრონულ მედიაში. იმედია დაინტერესებულები ჩემი ტელეფონის ნომერს ადვილად დაადგენენ. გრიშა ონიანი. წიგნი სტალინი. წაკითხული, განცდილი და გაგონილი. ტომი პირველი.
გვერდი 383. ასია თუ ისია ჩვენი გადამღები ჯგუფი დღეს ეცადა რომ მაქსიმალურად წარმოეჩინა ის ფაქტები რისი მოპოვებას ჩვენ შევძელით ადამიანებისგან ვისაც აქვს ინფორმაცია სტალინის როლზე ექვთიმე თაყაიშვილსა და შესაბამისად საქართველოს განცდან მიმართებაში მის დაბრუნებასთან მიმართებაში დასკვნების გაკეთება კიდევ ერთხელ გამიმეორებ თქვენთვის მოგვინდია ძვირფასო მკითხველო თქვენ არ აკლებთ აქტიურობას ჩვენს გადაცემას არც გამოხმაურებას არც კომენტარებს არც კრიტიკას დიახ ჩვენი მიზანი იყო და სწორედ ალბათ ამ კრიტიკაში აი ამ განხილვაში თემების დადგინდება ჭეშმარიტება რისთვისაც ჩვენ აგერ უკვე თითქმის 4 თვეა მუშაობთ ეს გადაცემა სტალინ ჟურნალისტი ბესო ჩუბინიძე საავტორო გადაცემით სტალინი